დას. მაგას კარგად და. არა, ეს საზამთროა. აი, ეს ომში ეს არის. შეურაცხყოფა კი, როგორ არ შეიძლება. თუ რისია? ერთი, ერთი. კარგია, ძალიან კაი. საზამთროს ზმურობას ძალიან კაია. მოხარული ვარ ესეთი ფესტივალების. მარნეულის მწნილისა და მურაბის ფესტივალი ტარდება წელს 10 დიდ ქალაქსა და რეგიონში, მათ შორის დღეს ვიმყოფებით ქალაქ ზუგდიდში. ფესტივალის ორგანიზატორი არის მარნეულის სასურსათო ქარხანა, მხარდამჭერი ტურიზმის ეროვნული ცენტრი, ზუგდიდის მერია ზუგდიდში და ასევე რადიო ათინათი. ფესტივალის ფარგლებში მოწყობილი გვაქვს მწნილისა და მურაბის კუთხეები, სადაც ნებისმიერ მსურველს საშუალება აქვს მოვიდეს, დააგემოვნოს ჩვენი მარნეულის სასურსათო ქარხნის 100%-ით ქართული პროდუქტები და ასევე შეიძინოს სპეციალურ ფასად. ფესტივალს აქვს თავისი გასართობი პროგრამა, ანსამბლი მოძახილი, რომელიც ქართული ხალხური სიმღერების თანამედროვე ვერსიებს გვთავაზობს და ანიმატორები, რომლებიც სპეციალურად ბავშვების გართობაზე ზრუნავენ და მათ უამრავ სიურპრიზსა და საჩუქარს პირდებიან.